ვართ ნამდვილად ახალ ეტაპზე, იმის მერე რაც ელთოდირმა დადო თავისი საბოლოო დასკვნა არჩევნების შესახებ. ჩვენ ყველა ჩვენ საბჭოთა რეჟიმში და საბჭოთა სისტემში, რომ მისი ნათქვამი იმდენად ჩაკეტილ სივრცეში მოხდეს, რომ ყველამ დაიჯეროს და ვერავინ ვერ გაიგოს სად არის სიმართლე. სიმართლე არის სულ სხვა. ეს დასკვნა არის ძალიან სერიოზული და ასახავს ყველა სწორედ იმ დარღვევებს, იმ გაყალბების ფორმებს და მეთოდებს, რაც ჩვენ აღნიშნეთ ყველა მანამდე და ამას ადასტურებს ძალიან ფორმალურად თავის დასკვნაში და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თავისთავად. ის ფაქტი, რომ ელთო არ იძლევა პოლიტიკურ საბოლოო შეფასებას, ესეც არის მისი პასუხისმგებლობის და მანდატის ფარგლებში, რამე თუ ამ ორგანიზაციას არ აქვს ეს მანდატი, რომ დადოს პოლიტიკური დასკვნა და პოლიტიკური შეფასება. ის რაც დადო არის სრულიად საკმარისი იმისთვის, რომ ტექნიკურად ასე ვთქვათ შეფასდეს ეს არჩევნები, როგორც არჩევნები, რომელიც ასე ამბობს სხვათა შორის მათი პრეს-რილიზი, ანუ რომ ნეგატიურად იქონია არჩევნებზე, საარჩევნო პროცესზე იქონია ნეგატიური შედეგი და ასევე ნეგატიური შედეგი საზოგადოებრივ დობაზე. და ის კანონმდებლობა, რომელიც წინასწარ იყო მიღებული, იმან იქონია ძალიან ნეგატიური გავლენა მთავარ უფლებებზე და ადამიანის უფლებებზე. და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი არის აქ მოცემული. მე იმედი მაქვს, რომ ყველამ წაიკითხა დეტალურად, იმიტომ საზოგადოებამ უნდა წაიკითხოს დეტალურად ეს დასკვნა და ეს არის საფუძველი იმისი, რომ ჩვენ გადავდივართ ახლა ყველანი ერთად ახალ ეტაპზე იმ მოთხოვნის, ძირითად მოთხოვნის, რომელსაც ქვია ახალი არჩევნების დანიშვნა. რამე თუ ამ პირობებში არ შეიძლება რომ იყოს სხვა პოლიტიკური გამოსავალი, სხვა ნამდვილი გამოსავალი ამ კრიზისიდან, თუ არა არჩევნების დანიშვნა. ეს არის ყველა იმ ქვეყანაში, რომელსაც გაუვლია ესოდენი კრიზისი, ეს არის ერთადერთი გამოსავალი. ყველა მიცის ძალიან კარგად, არ არსებობს ისტორიაში თუ პოლიტიკურ პროცესებში სხვა ვარიანტი, რომ გამოყვიდე კრიზისიდან. როცა ნდობა არ არსებობს არჩევნების, როცა ნდობა არ არსებობს ხელისუფლების, როცა ხელისუფლება გადარცული არის და არის ტყუილებზე იმისთვის, რომ თავისი ადგილი გაამყაროს, ეს ნიშნავს, რომ ყველაფერი დამთავრებული არის და ერთადერთი გზა არის ადგილობრივ რატო ვეძახი არ ვიცი, ახალი არჩევნების გზა. ამისთვის ჩვენ ვსახეთ დღეს შეტევის სტრატეგია, სადაც ყველა მიმართულებით, ეს იქნება ჩვენი უცხოელ პარტნიორებთან, აქ შიგნით სამართლებრივად, რომ ყველაფერი ჩამოყალიბებული ქონდეს, არ აღმოჩნდეთ ისეთ მდგომარეობაში, რომ უცებ დაინიშნოს არჩევნები და ჩვენ მზად არ ვიყოთ. ეს ყველაფერი უნდა იყოს გათვალისწინებული. ჩვენ უნდა ვიცოდეთ, სად მივდივართ და მივდივართ მოკლე გზაზე. ეს არის სიახლე ამ ელთოს დასკვნის შემდეგ, რომ აქ დიდი დრო აღარ არის, დიდი დრო მით უმეტეს არ არის, რომ თვითონ ქართული ოცნება არის გადასული ძალიან აჩქარებული ტემპით, ახალი კანონების მიღებას ცდილობს იმისთვის, რომ ძალიან ჩქარა გადაგვიყვანოს ტოტალურად რუსულ რეჟიმზე. და ჩვენ ამას არ დავუშვებთ, ჩვენ უნდა ყველანაირი ზეწოლა გამოვიყენოთ შიგნიდან და გარედან იმისთვის, რომ დაიძულოთ ბატონი ივანიშვილი, იმიტომ ის არის ერთადერთი, რომელიც აიღებს გადაწყვეტილებას იმისთვის, რომ არ ჩამოიშალოს მთლიანად მისი სისტემა, სანამ ჩამოიშლება მთლიანად, უნდა მიიღოს გადაწყვეტილება და დაინიშნოს ახალი არჩევნები. ამისი კონსტიტუციური ფორმების მოფიქრება ძალიან მარტივი არის და ამას არ ჭირდება ბევრი ბჭობა ამაზე. მე პირადად მზად ვარ, რომ როცა უნდა შევხვდე, მე ვიცი, რომ გარედან ძალიან ბევრი იქნება მზად იმისთვის, რომ ჩამოვიდეს და მასზე ზეწოლა განახორციელოს, უნდა დაინიშნოს ახალი არჩევნები და სასწრაფოდ უნდა დაინიშნოს. ამისთვის მე ასევე ხვალ ვიქნები
პარლამენტის წინ ხალხთან ერთად იმისთვის, რომ ჩვენ ერთად 9 საათზე გამოვალ სიტყვით, იმისთვის, რომ ჩვენ ყველანი ერთად არა მხოლოდ ვინც აქ არის და ვინც მუშაობს უშუალოდ ამ საკითხებზე, არამედ იმ ადამიანებთან, რომლებიც ამდენი დღე არის მართავენ სხვადასხვა ფორმით, სხვადასხვა ადგილას ამ პროტესტს და რომელმაც გაიტანეს ეს პროტესტი საზღვრების გარეთ, მათთან ერთად, რომ კიდევ ერთხელ დავაფიქსიროთ ის, რომ არჩევნების გარეშე არაფერი არ იქნება და რომ ეს არის მთლიანად მთელი ქვეყნის მოთხოვნა, ასე რომ ხვალ მე დარწმუნებული ვარ, რომ ვიქნებით კიდევ უფრო მეტი, ვიდრე რაც ვართ და რაც ვიქნებით ყოველდღიურად. ძალიან დიდი მადლობა.